ბაგებში ძლიერი წვიმის გამო მიწა ჩამოწვა. Შედეგად დაზარალებულია ოჯახი, რომლის სახლსაც ჩამოწოლილმა მიწამ საყრდენი დაუზიანა. ოჯახის დიასახლისი ჰყვება, რომ თითქმის ყოველი წვიმის შემდეგ მისი ეზო მიწით ივსება და სამაშველო სამსახურის გამოძახება ხდება საჭირო. Სახლის პატრონმა მერიასა და ვაკე-საბურთალოს გამგეობას დახმარებისთვის რამდენჯერმე მიმართა. Მერიის პროექტის მიხედვით ტერიტორიის სრულად რეაბილიტაციას ერთი თვე დასჭირდება. ეს ამბავი ალბათ რამდენი წვიმაც მოდის, ყოველთვის ასე ხდება. ჩამოაქვს ყველაფერი, მიწას თუ ღორღია თუ რაღაცა, რა ვიცი მე, სულ ყველაფერი. ესენი მოდიან ვაკე-საბურთალოს, უბრალოდ მერიიდან, მეშველებიან, გააქვთ მიწა, მაგრამ მესამე დღეს იგივე მეორდება. ძლიერი წვიმის შედეგად მოხდა მანდ მეწყერი ჩამოწვა აღნიშნულ მისამართზე. დღეის გომარეობით მიმდინარეობს საყრდენი კედლის მოწყობა მთის შესაკავებლად. მეორე ეტაპი არის ამ მოქალაქე თევდორაშვილის საცხოვრებელ ეზოში უკვე კიდევ დამატებით საყრდენი კედლის მოწყობა.